გამოვიდა შულმა განაცხადა რომ მას ეწევა საფრთხე და უნდა დაიწყოს ხელ გამოძიება მისგან განაცხადება. Ara, ვერ გეტყვით მაგ ამ შემთხვევაში, იცი? Ზეწოლა იყო თუ არა? Მე არ ეჭმებარება, რომ ზეწოლა იყო. Აუცილებლად. Დიხტაი რატომ განმარტოთ? Ამიტომ განსხვავებული მოსაზრებები არსებობს, მაინც თქვენი დასაბუთება. Რატომ უნდა დაიწყო გამოძიება? Იმიტომ რომ დავიწყოთ, რომ გავიგოთ მართლა ახტანენ ზეწოლას თუ არ ახტანენ ამ ადამიანს. Თუ მართლა ახტანენ ზეწოლას, ეს ადამიანი უნდა დაისაჯოს სამწუხაროდ. Რასაც ეგენით ჩადიოდნენ, თქვა, ეგენით ატერორებდნენ, ხო და თქვა, ეგენით ძალიან მომიერად არეპრობოდნენ. ახალო მთავრობაც იგივე ხო არგან გააკეთეს. იმიტომ შეიცვალა, რომ აღარ იყოს ეგეთი რაღაცა. იცით რა არის? გამოძიება არ უნდა დაიწყოს. რატომ იცით? ეგენი ვარესს აკეთებდნენ თვითონ როცა იყვნენ ხელისუფლებაში. ასე რომ მაგასთვის არც უცემიათ. Арчеура цופה მიუყენებიათ და თუ უბრალოდ დაკითხვისთვის გაიყვანეს ეს დასაშვები. თვითონ ანგელოზი იყო ეს ზამანკერა. Ჩემი აზრით შეიძლება სამართლიანობა უნდა ასე მოითხოვოს რომ უნდა აღიძრას, მაგრამ ის ავიც და მაგათ თვითონ როგორ აწამებდა ხალხს. უარესად უკეთებდნენ თვითონ ყველაფერს, ის როგორ არ ახსოვთ. ჯერ ის გამოიძიონ მაგათ რაც გააფიჭეს, ა მე რა გამოიძიონ მე რავიშვის საქმე. Ანუ მაინც უნდა აღიძრას თქვენ ფიქრობთ. Ეგ მხოლოდ იმის შემდეგ თუ ისე ხალხი დაიჭება, ვინც მანამდე აწამა სხვა ისინი პატიმრები. მხოლოდ იმის შემდეგ. რა თქმა უნდა, აგეძას იმიტომ რომ ხალხის აღოდება მაგას თხოვლობს. არავითარი პოლიტიკა გეძრო გადავდოთ. უბრალოდ საზოგადოებას უნდა გაიცეს სწორი პასუხი. გაიტაცა თუ არ გაიტაცა. და თუ არ გაიტაცა, მაშინ დაუდგნენ თავრობა, რომ ფაქტები, ვიდეო კადრები და დაუმტკიცოს ხალხს საზოგადოებას, რომ ნამდვილად არ მოხდა. ეს საზოგადოება თხოვნობს ამას. როგორც მე რიგით მოგალაქე, ეს მაგას მაინტერესებს, რომ ნამდვილად სიმართლე დაპარკებირებს უნდა თუ არა. უნდა დაიწყოს. და რატომ? განსხვავებული მოსაზრებები არსებობს და იმდენად კითხავს. Ну, ეხლა ის ხარები ადამიანი ამტკიცებს, რომ გაიწაცეს და თავზე რაღაცა ჩამოაწვეს და არ უნდა გაირკვეს ტყუანი და ტყვილია თუ მართალი? მე ესეც როგორ შემთხვევაში. ჩემი აზრით აუცილებლად უნდა დაიწყოს გამოძიება ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ყველაფერს თავი დაანება ვანო მერაბიშვილი არის ცეთო საქართველოს მოქალაქე, როგორც სხვა მეცნიერი, საერთოდ ყველა პოზიციებს მიჭებული უნდა. თუ კი ის დიდი ხნის განმავლობაში კარგად ძალიან მნიშვნელოვანი თანამდებობას და თუ კი სამობს რომ ასე იყო, ყოველთვის გამოძიება აუცილებელია რომ დაიწყოს. ან ჩემი სუბიექტური აზრი, თუ კი კონკრეტულ დანაშაულს ადგილი ქონდა ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გამოძიება უნდა დაიწყოს, თუმცა ანუ არ ვიცნობ სიმართლე გითხრათ ამ განცხადებას და არ ვიქნები კომპეტენტური საქმის გარემოებებზე რამე შეფასება გავაკეთო, მაგრამ თუ რეალურად არსებობს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ კონკრეტული დანაშაული ჩადებილია, რა თქმა უნდა, ამაზე გამოძიება უნდა დაიწყოს. არა, არ მგონია. რატომ? არ ვიცი, ვერ გიქნა. რა თქმა უნდა, უნდა დადგინდეს სიმართლე თუ არა. ნებისმიერ ადამიანს აქვს უფლება, რომ დაიცვას თავის თავი. არ აქვს მნიშვნელობა რა თანადებობაზე არის. მე ასე ვთქვი. ჩემი აზრით ღირსიცა ის არ აქვს თუ ზეწოლას აკეთებს პროკურორი და მე მგონი ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ ისეთი ისენი იყო კადრები და ისა რომ თვითონაც უნდა გაიზიაროს და გამოცადოს, ანუ ანალოგიური. და სხვა პატიმრებს იმაში ხოთან და და თუ თქვა ამ ზეწოლის გამოცრუჩვენებას მისცემს ან სამართლებრივად დაიძღობა ამ შემთხვევაში გამართლებულია თქვა თუ შეიძლება. რა ვიცი, ჩემ ეს ხო რო გითხათ რომ ვანო მერაბიშვილი ძალიან ჯერა ხული იქნება. მე არის. და ამიტომ უნდა დაიწყოს თუ არა? იცით რა შეა საქმე, ჯერ გასარკვევია ის, რომ ამდენად სიმართლეს ლაპარაკობს ვანო მერაბიშვილი. ხოდეს ალბათ გამოძიება შეუძა ხო გაარკვევა თქვა? კი, გამოძიება შეუძლია, მაგრამ რატომღაც არ მუშაობს სათანადოდ ალბათ.